მთავარი საქართველოს პატრიარქ კანონისი 20887. არჩევნებში მონაწილე ამომრჩეველთა რაოდენობა. ნომერი 3 ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია, 3 მანდატი, მოძრაობიდან არჩეული არიან. პირველივე სხდომაზე დემოკრატიულმა მოძრაობამ დავაყენეთ საკითხი დედაქალაქში ამ წლების მანძილზე უკანონოდ წართმეული ქონების დროებითი შემსწავლელი კომისიის შექმნასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ სამართლიანობის აღდგენა სწორედ დედაქალაქში უნდა მოხდეს, ისევე როგორც სხვა ქალაქებში და მიგვაჩნია, რომ საკრებულოში უნდა განსაზღვროს ქართულმა ოცნებამ ის, რასაც ჩვენ ვპირდებოდით, ესევე ქართული ოცნებაც პირდებოდა, რომ ის სამართლიანობას აღადგენდა, ის მართლაც სურს მას სამართლიანობის აღდგენა დედაქალაქში თუ ისევ აგრძელებს კოაბიტაციას. ჩვენ არ მივიღეთ მონაწილეობა თავმჯდომარისა და პირველი მოადგილის არჩევაში, რადგანაც ისინი არიან გამარჯვებული გუნდი და თვითონ აიღონ პასუხისმგებლობა თავიანთ თავმჯდომარეზეც, მოადგილეებზეც და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ არ მივიღეთ მონაწილეობა ამ არჩევნებში. ოგვაიძე შალვა, ციცაბაძე თამარ. დავით თარხანძე, ჯეფარიძე ზურაბ, ქართული ოცნება, ამუსელიძე ირაკლი, ქართული ოცნება, მაკასარაშვილი ია, ქართული ოცნება, დარახველიძე ლევან, ქართული ოცნება, ზუმბაძე.